Ik ga ook al. Ik vind ze wel geen schande. Talo dum dum de oorlog is. Hij gaat uit op het Ჩემს მეუღლეს ხო იცნობ? კი, გამარჯობა. კი, როგორ არა, როგორ ხარ? ოი, სადამავიწყდა თამთა გიორგი გაიცანი. ეს მაიკოა, ჩემი მეჯვარე. ხო, ვარწავიდე? ხო, გავიდეთ რა. Midi hart, is je adre? Bauschi, bauschi. Zanga, mijn hart is hier. Zanga. Het is de derde meka. Dat is een champje. Naar van deze. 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 Beka. No. Asan ti nomere. Man vidos mi jemi. Чем ის აყურეიბო, ე? ეს შენდა ჩემო ქანაში? მეთქი ვისი რა? მადლობა. ეგ წამი რა ჩქარა, ვინგან აქ წამი რა, წამი ნიკა ჩვენი კლასელი არ გახსოვ, წამი ჩქარა. აუ, გეკავიცევი რა ნიკას ახლა და მოიხო. Ура, разик, хара мой фикречен. Что? Ведь мне хочется бы. Бекамисвине. Хоть ро екас ертисули აქ, რო გამოგიჭიროს ასეთ რამეს, გაგშორდეს და ქორნების ნახევარი ზაგართოს. მე კიდე მართლა ძალიან მიყვარხარ და არ მინდა რო ეგეთი რამე დაგემართოს. კაი, ვიცი, ვიცი, ხო, აი, ჯიგარი ხარ, ჯიგარი. ჯიგარი კი არა, ეს აყურებსი. რა ვიცი? Ik ben er niet. Toen zei ik dat ik het niet wist, dat ik het niet wist.